რა წინასწარი შეფასება შეგვიძლია ჩვენ მივცეთ სამთავრობო პროგრამების იმ ძირითად პოსტულატებს, რაც მომდინარეობს მათი ფისკალური და სოციალური სტიმულირების პაკეტიდან და შემდგომ ცალკე უკვე გადავალ არჩილ ფულად საკრედიტო თემაზე. მოდი ჯერ ვისაუბროთ სამთავრობო პროგრამაზე. ჯამში მე მინდა ვთქვა, რომ მთავრობის მთლიანად, ასე ვთქვათ, მთელი ქმედება უდიდეს შექებას იმსახურებს ბოლო პერიოდის განმავლობაში. ვინაიდან ეს მთელი, ასე ვთქვათ, დახურვიდან დაწყებული დღემდე როგორც მოვედით და არ არის, ასე ვთქვათ, ეს დაავადება ხელიდან წასული, საკმაოდ დადებით შეფასებას იმსახურებს. რაც შეეხება გეგმას, ამ 6 ეტაპიან გეგმას, მე ვიმედოვნებ, რომ ამის დასვა მოხდება, თუმცა ბევრი რაც არის დამოკიდებული უშუალო თვითონ მოქალაქეს. ეს რატო არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ არა მარტო მთავრობის 6+6 რაღაც არის ეტაპიანი გეგმის განხორციელებისთვის, არამედ მერე მომავლისთვის, რა, შესაძლებლობა როცა საუბრობთ. ეს კარგი მაჩვენებელია იმის, რომ აი როცა რაღაცა დარტყმა ხდება, საქართველოს როგორ გადის, ხო? ანუ წინა კრიზისი 2008-2009, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უფრო დიდი დარტყმა მივიღეთ, ბოლოს და ბოლოს ომი იყო, მოგვაჭრეს სამხედრო ტერიტორია, პოლიტიკური კრიზისი იყო, ნაკლები ზიანით გადავიტანეთ ვიდრე რეგიონის სხვა ქვეყნებმა. მერე იყო თურქეთის კრიზისი, მერე იყო რუსეთის კრიზისი, ემბარგო. რაც არ უნდა ხდებოდეს, მაინც ვახერხებთ, რომ გადავიტანოთ, გავძლიერდეთ, გავიარეთ. ეს ინვესტორების მნიშვნელოვანი სიმბოლო. სამდენად განსაზღვრელი იყო ეს მთავრობისთვის დამხმარე ამ შემთხვევაში საიმისოთ IFA-ებთან ურთიერთობაში, სადაც წინარე დადასტურებით არის მილიარდ ნახევარის მოზიდვაზე საუბარი, მხოლოდ ბიუჯეტი, ამ შემთხვევაში სახელმწიფო სექტორის, მოდი ესე გეტყვი, ამ მიმართულებით საუბარია მთავრობა, ეროვნული ბანკი და მილიარდ ნახევარი, რომელიც მოდის კორპორატიულ ბიზნეს სექტორზე, ამ შემთხვევაში ბანკების გავლით. კრედიტს ამის გამო ხომ არ უწევ, მათ შორის მთავრობასაც მუშაობაში, რასაც წინას არის შედეგი დაიდო IFA-ებთან ურთიერთობაში. მათ შორის. ვინაიდან შეიძლება ნამდვილად ხაზგასმით უნდა ითქვას ის ფაქტი, რომ ბევრი რაღაცა, რაც არ მოგწონს, მოკლედ იმაზე რომ არ გავჩერდეთ და ერთი დიდი დადებითი უნდა ვთქვათ, რომ ეკონომიკაში ფისკალური დისციპლინა საქართველოს აქვს. შეიძლება IFA-ების განთქვა არჩილ ბარემაქვე დაახლოებით 2020 ამ განახლებული სიტუაციიდან გამომდინარე რა იქნება დაახლოებით თანხა, რასაც საქართველოს ბანკი მოიზიდავს? სადაც 500-დან 700 მილიონ დოლარამდე დამატებით იმისა, რაც ყოველთვის მოგვქონდა. ანუ ეს თანხა იქნება წელს 700 მილიონამდე. წელს იქნება, ხო? ანუ ამის გარდა არის ხოლმე 100, 120, 150 დაახლოებით, ის რა ჩვეულებრივად მოგვაქვს ხოლმე და შესაბამისად ეს არის დამატებითი. დღეს გვაქვს ალბათ 600-მდე არის უკვე ლაპარაკი და შეიძლება კიდე გავზარდოთ. მეხუთედი ფაქტიურად მდგენელი შენი ეკონომიკისა და თვითმყოფადობისა, რომელიც რეალურად გეცლება, ამას აკომპენსირებს ის 3 მილიარდი მეტიც, რაზეც კვლავ გრძელდება მოლაპარაკებები, რაზეც თქვენ სხვები შემოიტანენ, ეს რამდენად დაკაჩავს ამ ინდუსტრიას? სრულად ვერ დაკაჩავს. ანუ ეს მხოლოდ არის იმისთვის, რომ შემსუბუქდეს, ასე თქვა, ჩვენი ცხოვრება და კარგად მინდა რომ ხაზი გაუსვა, რომ შარშან შემოსავალი ტურიზმიდან იყოს 3.5 მილიარდი დოლარი. კი. და ანუ საჩემი 12 წლის განმავლობაში ეს ძალიან შემცირებული იქნება, ამის გარდა გზავნილებს დაიკლებს, ექსპორტს დაიკლებს, შესაბამისად ეკონომიკურ დარტყმა პატარა არ არის და ამას ჩვენ თითოეული გვწნობს და ანუ ყველა იგწნობს, მაგრამ ეს სესხები რომ არ ყოფილიყო, კიდე უფრო დიდი იქნებოდა და შესაბამისად ანუ როგორ გითხრათ, ანუ ჯგუფში არსებობს ისეთი დარტყმა, რომელიც ტკივილს მოგაყენებს და არსებობს, რომელიც დაგაგდებს და ანუ აღარ დაგაგდებს შესაბამისად. აი ეს სესხები და ეს გრანტი არ არის, სესხი არის, ხო, ეს 3 მილიარდი დოლარი შეიძლება მეტიც იყოს. ეს არის სესხი იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ხოჩაღად გადავიტანოთ ეს თემა, დავიბერტყოთ, ასე ვთქვათ, პიჯაკი და გავაგრძელოთ გზა. გავაგრძელოთ გზა საკმაოდ გაზრდილი ვალდებულებებით. ფინანსთა მინისტრი იყო ზუსტად ერთი კვირის წინ, არც კი რამდენიმე დღის წინ ფორბსში მოსული. ის საუბრობს, რომ 60%-ის ფარგლებში არჩეულ იქნება მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში, პლუს მინუსობით, ანუ ჯერ რახან ეს ყველაფერი არ არის ატიფიცირებული და საბოლოოდ ხელშეკრულებები დადებული. ჩვენი საგარეო ჩვენი ვალდებულებები მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში არის თუ არა ეს საგარეო
განგაშო, ამ შემთხვევაში ვითარება ჩვენი ვალდებულებები, თუნდაც იმ დათქმით, რომ ჩვენ ახლა რეალურად სხვა გზა მაინც არ აგვაქვს და ეს ფული უნდა მოვიზიდოთ. საგანგაშო არ არის, თუმცა ბევრად მეტია, ვიდრე დღეს გვაქვს და არც ცოტა არ არის. შესაბამისად, ასე ვთქვათ, ორი ვარიანტი გვაქვს, ან ვიშვიში ვიძახოთ ახლა ვაირაგო შოლება ბევრი ვალი გვაქვს, ან და ვიფიქროთ იმაზე, თუ დოლათი როგორ უნდა შევქნათ მომავალში. და აქ ვიტყოდო არ უნდა გავჩერდეთ და უნდა ვთქვათ, დოლათი როგორ უნდა შეიქმნას თითოეული მოქალაქის მიერ, ჩვენი ქვეყნის მიერ ჯამში. რაოდენივე თემა არის, ერთი არის ტურიზმი, იგივე, იმიტომ რომ ტურიზმი, ასე ვთქვათ, ფეხზე დადგება, მაგრამ სხვა რაღაცებზეც უნდა ვიფიქროთ. სად არის შესაძლებლობები? რა არის შესაძლებლობები და ეს სხვა რაღაცები არჩი? ამ კრიზისმა ასევე ძალიან დააჩქარა და გააღრმავა სერვისების ექსპორტ-იმპორტი. აჰა. აი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ვზივართ ახლა და ასე ვთქვათ, ესე დისტანციურად საუბრობთ. ჩვენ შეხვედრებს მართავთ ინვესტორებთან ისე, რომ აღარ გვიწევს ასე ვთქვათ არც ნიუ-იორკში და არც ლონდონში ჩასვლა და 80-90% იმ ბენეფიტის, რომელსაც ასე ვთქვათ ფიზიკურ შეხვედრის დროს გავლედით არის. მაშინ როცა ჩვენ ერთი წლის წინ როგორ ვთქვა, რომ მოდი ვიდეოთი ჩავერთოთ, იმდენად ჩვეულო იყო, კი ტექნიკურად იყო შესაძლებელი, მაგრამ არ ვიყავით ესე ვთქვათ შეჩვეული. ანალოგი იგივე ხდება სხვა თემებშიც რა. არის თუ არა პირადად შენთვის ამ შემთხვევაში რეალობა ის, რომ საქართველოს მართლა აქვს შანსი იმ სიტუაციაში, როცა არა მხოლოდ ქცევის და კულტურის, არამედ რეალური თამაშის წესების გადალაგება ხდება სოფლიო ეკონომიკაში და ამას ვხედავთ ყოველ დღე, რომ საქართველოს თავისი განსხვავებულად უნიკალური ადგილი დაიკავოს და რა არის ამისთვის საჭირო? არაფერი არ გუშლის ჩვენ ხელს, რომ ისეთივე კომპანიები შევხვდათ აქ, როგორც არის ევროპაში, ისევე მომსახურება გაუწიოს თვითონ თანამშრომლებმა, თუმცა არსებობს ისეთი, რომელიც მნიშვნელოვნად შესაძლებელი გვაქვს და ეს არის სასამართლო სისტემა. სასამართლო სისტემა უნდა იყოს ანალოგიური დონის, როგორც არის ევროპა და ამერიკაში. სასამართლო ნაწილი არის ისეთი, რომ შეიძლება თელი ცხოვრება რაღაც აშენო 1 მილიონიდან 100 მილიონზე ახვიდე და მე უცებ დაკარგო მეიდან არასტორი გადაწყვეტილი არ უნდა. აი ესეთ რისკზე არავინ არ წავა. შესაბამისად ამ ნაწილში უდიდესი გამოწვევა გვაქვს და ამის გარეშე მე მგონი არაფერი არ გამოვა, ამასთან ერთად ძალიან ბევრი რაღაცა გამოვა. არჩილ, რჩება ერთი თემა. მე მაინტერესებს ჯერ ზოგადი შეხედულებები ფულად საკრედიტო პოლიტიკაზე. პირველ რიგში, გამართლა თუ არა იმ წინარე ღონისძიებებმა სრულად რაც ეროვნულმა ბანკმა აქამდე გაატარა, რადგან არის ეს ნარატივი, რომ არა ეს საბანკო სისტემა ესეთი ჯანსაღი და ძლიერი ამას ყველაფერს ვერ შეხვდებოდაო. ესე იგი, ეროვნული ბანკის პოლიტიკა იყო ძალიან კონსერვატული. შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ ბანკებს მეტი კაპიტალი ჰქონდათ და შესაბამისად შეიზღუდა ასე თქვა შესხების გაცემის თემა და რა თქმა უნდა, როცა კრიზისი მოდის, კონსერვატორი, ვინც უფრო კონსერვატორი არის, რა თქმა უნდა ის უფრო მომზადებული ხდება. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ნაწილობრივ ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ გამართლა ამ მიდგომამ, როცა ემზადები ასე თქვა დიდი კრიზისისთვის, და მთავარი კითხვის ნიშანი ეს არის, რომ ანუ კრიზისისთვის ესე ძალიან უნდა მოემზადოთ თუ არა და მე ვღებულობთ ისეთ კრიზისს, რომელიც 100 წელი აყოფილია, ხო, მთელი მსოფლიოსთვის იგულისხმება, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ამისთვის ნამდვილად არავინ არ ემზადებოდა. ნაწილობრივ ეროვნული ბანკი. ხო. რამ გაგაკეთებინა ეს დათქმა რითიცაც ეროვნული ბანკი ემზადებოდა, ანუ გადააჭარბა მან? ძალიან კონსერვატული მიდგომები ჰქონდა ეროვნულ ბანკს და თავი კრიტიკაც ამასთან მიმართებაში იყო და დღეს აღმოჩნდა, რომ რა თქმა უნდა ესეთ დიდი დარტყმის დროს კონსერვატული მიდგომები, ვისაც ჰქონდა ის ასე ვთქვათ აღმოჩნდა მართალი კარგად იყოს და მართალი და აქ მართალ თვალზე არ არის, მე მგონი რომ კარგი არის მთლიანობაში ყველასთვის დღეს. რა თქმა უნდა, თუმცა ეს არ არის მარტო ეროვნული ბანკის თემა, ანუ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ საპროცესო განაკვეთების სიტყვაზე მეტი იყოს, ოღონდ შესაბამისი ფული დაილექოს კაპიტალად საბანკო სფეროში, რომ დარტყმის შემთხვევაში, ასე ვთქვათ, არ ქონდეს სანერვიულო ამ კუთხით და ასე ვთქვათ, ეს არის ამის თანხას მოსახლეობა იხდის და სიკეთესაც მოსახლეობა ღებულობს შესაბამისად, როცა ასე ვთქვათ, რაც შეეხება ფულად საკრედიტო ნაწილს,
როგორც თქვით, ანუ ლარის რესურსი გაძვირდა, ეხლა ხდება ზონების მიღება იმისთვის, რომ ლარის რესურსი დაუბრუნდეს, ასე ვთქვათ, იმ ღირებულებას, რაც ორი თვის წინ იყო და ეს აბსოლუტურად რეალისტურია. მაშინ როცა ხარჯზე თუ რამოდენიმე ასეული მილიონი დოლარი დახარჯო იმისთვის, რომ რეზერვებიდან, ასე ვთქვათ, რომ ლარი არ დასუსტდეს, მანეკოც გულისხმობდა დოლართან. Мне мне что-то упро страхо შეიძლება да амис гакетеба. Хотя джобс ро эсе гакетебес да карги ари, мне мне ро векторзе абсолютно ветахвеби мимртулебазе пулаца кредито нацилში დღეს რომ ბანკს და დავარიაროს ყველაფერი гакетეს და ამ რესურსის მობილიზება მოხდეს, რომ ნაკლებად გაუძვირდეს კრედიტები ჩვენ მომხარებით. როგორც ერთ-ერთი სისტემური ბანკის ხელმძღვანელი ხომარ მოისაკლისებ ისეთ ნაბიჯებს, რომელიც ამოდი ესე გეტყვი, პროცესებს დააჩქარებდა და უფრო სწრაფს და დინამიურს გახდიდა საიმისოთ, რომ ზოგადად აჩქარდეს და ზოგადად აჩქარდეს ის, რაც ყველას გვენატრება, დაბრუნდეს მუსიკა და ეკონომიკა კვლავ ამოიქოქოს. ესე იგი, რაც შეეხება ლარის რეფინანსირების შემცირებას, მიმართულებას ვეთანხმები, ანუ ეს არის ლარის მიწოდება, ანუ თლიანობაში გაიაფება დღეს თუ 9% იყო რეფინანსირების განაკვეთი, რეალური განაკვეთები უკვე ასე ვთქვათ ლარის რესურსის იყო 11-12% ასული და ორი ვარიანტი არის: ან ეროვნულ ბანკმა უნდა აწიოს რეფინანსირების განაკვეთი 11-12-ამდე, რომელსაც ბაზარი კარნახობდა, ან და მიაწოდოს მეტი და მეტი ლარის ამოკვეთ სისტემას და შესაბამისად ეკონომიკას რეფინანსირების განაკვეთში და შეიძლება ისიც დაწიოს თავისთავად იმისთვის, რომ ლარი არ გაძვირდეს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მე მგონია, რომ ეს არის სწორი მიმართულება, თუმცა ამას თავის ხარჯი აქვს და ეს არის რამოდენიმე ასეული მილიონი დოლარი, რომელიც უნდა დაიხარჯოს იმისთვის, რომ ლარის კურსი დოლართან მიმართებაში არ შეიცვალოს. შესაბამისად, ინფლაციაც მგონია, რომ ძირითადად კურსის ეფექტიდან მოდის, ანუ იმპორტირებულია და არ არის გამოწვეული მეტი მოხმარებით, ან გადახურებით ეკონომიკაში. შორს ვართ ძალიან გადახურებას კი არა, გაცივებულები ვართ, ასე ვთქვათ და შესაბამისად, ლარის რესურსიც მიწოდებაც უნდა მოხდეს, გაიაფებაც უნდა მოხდეს და შესაბამისად დოლარის დახარჯვა, ჩემი აზრით, ეს არის სწორი მიმართულება და კარგია, რომ ამ მიმართულებით წავიდეთ.